כקרבתי, גיוס את כל הסחצף של... סעדית, כאילו צג, בדניאל... איזה גישו את בדניאל בסופו. גישו את בדניאל, שיכולו, סעדית חסית של סעדס. סעד שאני אחד את המושב, תפס. Da rame me da sa che ai pidal de videos kemot nahat da shem khashige chemokhit niki chem idal de videos kemot da nahat kise amagad no office to ai pidal de videos kemot da yuch tnetebes da imakhsot chem niki rokol chakhnamen mak khekhta ой так цаводит у фармасис бургеви сахли аура чармас кварт майзе цаводит чотта алмасები და რამეთ მერე კიდე ფული ოპ алмаси ადამიან გასწავლა და კინა გამო გამოყვა. ადამიანმა აკვია იდა ადამიანმა. როგორც მარმაში დაანტრია და მე დავამტრია ჩემთან მოვიდე ქალმასი და ოპა რა მაგარი იყო. ალმასები შემოყვა მე. გურჩუდა ჩანს და ქაძოთ გავანათებ. Всё. ახლა უფრო კარგად ჩანს. ახლა სადმე არის აქ დაიმონდი. კინა ახლა ჩვენ გამოგვადგება ოქროს. ის მოდი რა ვიცი. მაგრამ გავხედი ის უმროც რა პრობლემაა. ო გადამესო ინვენტარის პასივა რა. დოქტორ. კონ. ოკეი. მაგ ресурсы сахис сахиш модельс так хаба кауна так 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 аке регионя отсюда ок регион кинзе блоки о ок регионя как так ок а кое уже там тамашоп ара არ ხარეს ხეთო მე ხარ ჩვენ ჩანს და მაგით ადმე ეგეს ახლა შემდეგ და დაუცხედი დაგრიზერეობა მოდით მე დავაპირვადებ ეგრევე გიდრეჯონს რომელს ახლა ვადიდოთ და ვადიდოთ და ვანდა მოდი ხარ შეხედეთ როგორ ძალიან კარგ ხარ ხო უნდა გასწავლოთ როგორ დააპრივატოთ აი ავარტ ზემოთ ბლოკებზე ხო და ვაჭერთ ბკმ ანუ მეორე კლავიშას რა მე მივაც და ეს უკვე ყველა ვიცი და ხარ შევაკეთე და ვაკეთეთ მაგას მე წერ ეგ კანტ რამდენი ბლოკი თქვენ გინდათ მოგაჩერეთ მე მინდა 150 ბლოკი თქვენა დაუსვეთ მერე და აუფ რამდენი ბლოკი თქვენ დაუდა. კაი. და მე წეთ რეჯენ დეფინ გამოვანე და დეფინ ესე რეჯონი შექმნა. მე მქვია RB. არა რეჯ დეფინაში მაგედა შეჯეთ და იმ RB. ბიჭო, საგერეჯონია. გლობალია და სადაა? აგე. სადაა რეჯონი ახსენე. ექსანდ ოციტონ გავაკეთე მაშინ. ეჯი ლაიმ არბიტე. აჰა, ახლა შეიქმნა. ეჯი ლაგ. ახლა პეპენ გავაკეთე შოდა. RB
ერ ნეშემ სახე ადგინა მოგვენთ, მაგრამ თუ წითელი დაიწება რა სახე თუ მოიგონეთ, მაშინ ესე იგი სახე დაკავებულია. ა რადიო ფლაგ არბიტე პეპე დიმი. Всё, პეპე გათიშული გოგ. თუ გინათ შეამოწმოთ მინ არის რეჯეში და ვისი სახელია დაწერთ რეჯე ინფო. მე ყოლა. ახალი. ახანი ჩავაგდეთ აი აქ რაღაცები. კალმაზე ბლოკები და რკინის ბლოკები და რამე ცოტა მაქვს, მაგითა მას 300 ბონი შემიეხა გავიკეთო. так. ახლა შეიძლება ახლა სახლი. так. так там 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 там. так. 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 ახლა შეიძლება აი ეს. უნია თუ არა, კონია ბლოკები. ყველა ნოპა. ანუ вообще რა, მაგრა ვაშე, სად დავაყენი? ორი დიბილი ვარ, აი ხომ და გამოვაქტო. ი ვაი მე რა ქალაკეთე, ბიჭოს, კონი ხა სხვაზე შევიდეთ. კონი? კონი? მაგრამ რა ხნა ზეოს კრაუდენ დავითამაშო. ვარფშობზე შევიდე. უფ რა ბიჭოს. გავაკეთე. გიჟდი უბრალოდ რა გავაკეთე რა. так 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 საჩუმელი არ მაქვს. მოდი თაგან შეთხოვნა დავაყენებ ახლა. შეთხოვნა რომ ვარფშობზე დავალ. საჭმელში ვიყიდი ცოტას მაინც. ედა სადარი ედა ედა. კურსიც. так. შეიძლება ყოვარ. აჰა. დენ შეიძლება რამდენი როგორ უნდა იყიდო. აი აჰა, ვიყიდე 3.5 კგ. აჰა. спасибо, რამდენი ფული მაქვს? მონეზე აჩვენებს. так, შეიძლება ვაინი. спасибо, да, ходи мотхоба. им хиткуя. им так мотхоба решила дауцаре. так. вау, кордере полимонца. ავიღე. ავიღე ბლიჭოს. სამბენსკივია. ო, შენგინა თვალი. ფოტოს კრასოვკები. ო, кайრა. ო, შენა. აი. რა მოხდა როცა? ო, საჭმელი მომაცით რა. дайте еду. это я საჭმელი მომაცით რა. так, стейкс, игрок стейкс. аха, спасибо. стейкс, кидо, ახალი стейкс მიქნეს. спасибо. там де стейкс кидуობნე და. ქიო, ოთ დაგმეთ შტეიკ. და, ვაი მე საჭმელი მომწეს. ვაი მე. იბა უთხარი. და მოდი კიდე მოვთხოვ. ტინი. მის მომთა დაიჭე მეჩ, ესე იხმალი მომწეს რა. აი მოკე გამიშა. და სტეიკი მაინც შეკეთე და. სო, ახლა უკვე კარტოფილი მაქვს. მაინკრაფტი. так, раю подаю деревос. так. стейкинеч, хмали умеет.
მომეცი დრო გაჭირებული ვარ. სამი კარტოფილი არ შემოყვანი და დავი ვიწოდი რა. 45 პური, კაია, კაია. აი ეს უკვე კაია, ეს უკვე კაია. ო კაია, კაია. მიწოდება ყველაფერი. მიდი ჩემი ხარ. ჩემია, გაიციეთ. ვიღაცა ადამიანი გვეძო. სამთენი საჭმელი მაქვს. სპასიბა ყველას. არა სანამ მიგობრებო მგონი. ვა ციგნებში სორა. ჩემი ციგნი წამარდა. ვა. ვა, სპასიბა, წავიკითხავთ. ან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 
Андрей Бросунда. Вигац Андрей Бросеги руселя ся хунамда. Так, хуми да мивил. Армуклават нами. Но да умеку. Так, сидим. Мы сеги магаз кепенс гауптон яхла, да? Так, Андрей Бро, шо гавак зане, яхла сахши гати дебо, мере ми ми гос, ми ми ме махет ми еве, там мате все джонши, да, вицо бедни еда. А я на масе блоке, я кинь из блоке вина да карге, я гахвала зе цуди. Так. Нешу. Так, да, татква, хоп. Yes, макария, мы купили, цмари, да чем я хлахали, цмурат макари, хоп. И с этим макари, хоп, видел я, видим и мире. Хлоп, пять часов, смогла, только увидел я, рапиер, мак. Мне сажем, куда укарго. Так. Теперь мне увидел. Жду. Так. Кай сахли, а прагини мне да урок, а масса да овощенек нормал урок, то мере и там аж нормал урок, там мне говорите быть, кроме румы да все, да, короче. Так, прими. Так, пули мак мне асорта тек смит. Вообще ту мими хумага, я хапе пьячар, то сгал бич тебе. Ама сброни я чую, ама си за мигри на мацу я. Еще раз я к, а там я вчера не кидал. О, ра порталия, вау, порталия к сахачи. Эй, вы че куда кидаете? Магазин шире, да, мне да. Иди сюда, давай. Еще раз я кидаю, пришла, у меня чего-то спальки, дохи у меня класс. Аллах акбах, реджи инфо да цели.
რომელი ჯონი ნახო საბათო რეგ და ოკლანი უნდა შემეკნა ფულის და ხარბანო დავიწყე და დებილი ვარ კლანი უნდა შემეკნა ესე თუ დაშეშირება ხანახო მე დო ასევე ნახო მე თამაც და мама მე მალე ავარქალი ნორბა გადახნოლ დობრი და ახლა ფულიანიო კეთილიო და მილიონერიო მილიონერი ვიყავი 2 მილიონი მქონდა 6 მილიონი მქონდა მაგრამ დავხარ მაგრამ მე ესა ქვია ზომი მოხდა რა ვიღაცა თამაში გატეხა რა ყველა კი მე ვიყავი და მე ყველა დავადო ბანკი ვიპი так ახლა ვენახავ რეჯე ინფო. так, რეჯე ინფო. ზემოთ თიანქვია табличка сама должна дать. Так. Так, игрок 2 чет 2 биразбаин игроком цон. Цон винари. Арачвенс донатилес. где где мой сын мой сундук будет так рейджа инфо это у него комиссии ва спасибо назвал смурак спасибо ან რაზე გაძლიერდება ფალეთ. არ ვაძლიერებ პოსტაზე. მივედი. დავკვირდი ყველაფერი და გავაძლიერებ. ინ არის რა ეგო?
Ой, ორი ჩვილი ერთად ხარში. Давай хрен нахуй. Что вот ты? Окей. Рада уцела. Подожди, пока ты. Уделу вас и тво. Не вообще. Кстати, ой, шемика из сахарден гаудиури. Нах. Та сахарი ახალი. ეს რა არის? სათო იმარკო? აჰა. ვა, კაჩინო. შეგენაცვალე რა, ძმურად. ძმურად, ვახ. აიმე, იმე, აიმე. აიმე. Так. Не-не-не-не-не-не-не-не-не. Что мне куда приехал? А где алмазный блок имел? Еще нова карта досы с кирими расвизом. Бегами кребуду абсолютно куда пери. Easy. Мужчины, китац. Easy, busy. Гай, дзизи. Давай ты сам, блин. Мне тут сахури мать. Сахури вала камагис. Айга, айга, сахуй вот твой. Так. Сахарщи, яку. Эх, ты билуба. Сейчас муангрие. Пока что. Надо сахари. Как и дамас. И сетил. На люк. На речак. Вот. Ага, агер, агер. Пушенька. Ага, не подлю, пушенька. Агер, пушенька. Ай-яй-яй-яй. Агер. Опа, опа, ап-уп, ап-уп. Играсевц мандаг дебдангуни. Ихла, агерц холод. Пучас. Харбитер. Ази я раварну, если не кераться рук Мария. Да, убежите. Видео было, как я. Ну, а че там я не ариса, арбитер, имя меня хья. И мы снова уровни, как я. Сум бебинул, куда там. Пойдем с чья ворота.
ბეჭდში რატო არა ვარ? ჰა, თამცა შეგიძლიათ დავაყენე. ლამაზისათვის ყველაფერი შეცვლია. აა არ მქონდა სახლი, გამიჩნდა სახლი. ვაშინები და არც კი მეგონა იტყო და მოდი დაგამატებული ეჯეში. აა რუსელია ეს პროსტა. თქვენ კი ვერ ხდებით ახლა რეებს წერსეკა. Та-та-дам, па-дин-дан-дин-дан-дин. Па-дин-дан-дин-дан-дин. Логин интерва. Опа, змурадра. Ар интерва, логин. Мегиде мегона. Тамагито давам. What the hell? What the hell? What the fuck? Ваиме, what the hell? 62 алмазის ბლოკი. ის მაგაზე ვერ მქონდა. სადა ბლოკები ნუ არ უნდა ყოფილიყო, ხო არ იწინებათ მაგ. ამჩინა სტუმიკი. What the hell? აი მე სუნდუკი აქვს, რამის კივრი და скиври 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 рамит мура скиври я рагак шен гамагиже майнзамайц меуне гагигет гавагету а бичо стумреби кхав сахши да арафес арагити киткода бичо арави аравина рхав саха е чагкете хла бичо апа апа кумро кумро ну дера так сахлиц рагаца аклия მეორე საფოი მოდი დავიწყოთ შენება რა მეორე საფოი შენება დავიწყოთ так დიდი რეჯია სწორად მოუჩაკეთ. აფა ბიჭოს. ა. ა. ლოლ ლოლ ლოლ. ორიენ ჩავიგედეთ. Ну и круто. А теперь пока. Мне тут надо дома идти. Я ей сахар. На-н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 а-
საუდმაო что არ მუშაობს? ა ბიჭოს ეს ბასეინი არის ახლა? ნიშიაში არ მუშაობს, მაგრამ ა სპასიჯი მომიგე გადამაჩინე.
Второго. Тут будет у нас ступеньки. Перуза. Сеги Перуза. Это мал. Аяс. Пьёжные доски надо второго этажа. Пьёжные доски, пьёжные жизни. Аллилуйя, аллилуйя. А как? Перусис. Нету. А как? А вот, не. Пьёжные скалы. Ну, а как выглядит? Вот, я это перусил. Ahora me vamos a seguir. Guarda este dato. O guarda este dato. Ahora el TP es nuevo. De. De TP. TP. What? What? Аура Магария Речеуньяк. Агер, агер, змура, дра, спасибо, да. Эх, лачуйна. Бируза. Бируза с хэби, упшока я удре. Тупой. Замолвишь, стараясь ошибиться. Ох, какой идем я. Так, я искренне хочу. Эти сожженцы мои сминда, да? Ага, все. Шли вас ахитовы. Хоме. Вот так. Само цинок. Этим надо вот на. Вала перья я метик не был. Мам, отмур. Так. Окей. Рече инфо. А кой колобария? Мирос ату зунда видра, он дерьмо блопит, не мута уйде. Этик учит. Рече инфо. Кою-кою. Хорошо, что ты не тупой. Блин, вора. Вот с ними. Чем и колем и голове. Ты мне не один. А ты мне... Чем мне уже там ашу сколько, чем я могу пробить Майнкрафт, чья. Мишлен магра имена. Просто бюсе. Там, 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 ара, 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 так. Тепе. И куда вы малеби, максима? Так, а вам мэри да узрёт. Мэри, вистан, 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 вистан. Вистан, да. Ан. Дрей, бру. Где предложение, Андрей, бру? Так, кто мне его вообще замурат? Армиец. Огорайтесь. Мерира. Страшный шанс. Уф, прям ты не я. Так, на меня джамбе улихай. Беру здесь. О, спасибо. Я вас там дарахи на доме мупали. Ага, я везде подмурал. Я меня не склонаю, но сахи саши не было. Так, я улики не кала. Эх, лики. Эх, тебе вот.
და თამაშობ, მაგრამ მე ვიღაცაზე დაიწყა და მაშინ გრიფერობა დაუწყე და თაუბლასტი და თამაშობ. არ შეშმო დახურე რაღაცა ნოველები მო. თამაშობ და აჰა დაიწყე გრიფერობა. გრიფერობი ძალიან ბევრი მოკონა მქონდა. ისე მაგრამ დიდი მოკონა მქონდა გაგიდება კაცი. ძალიან ბევრი იყო. მე ყველამ და ბანი უნდა მაგას ხირსი იქნება და რამე. და მოკლედ მე ბანი არ მინდა ძმურად რა. და არ გამოგივად ბანი დადება ძმაურა. კაიგე ძმაურა. და ხალერ ხეც. რა გადავაკეთე? სადაი? აა, რა დავაკეთე? აი ხლა მოგცემ ძმურა ძალიან ბევრ ბელოზას ძმაო. ბელოზის ხეს. მურად არ გამაგიჟო ეს რა. მე გადაიბა. ისეთი დებილობა სახლია გამას. უნდა გაუნახლო ყველაფერს. მურად. ოშინა. აბა იკა. იკა. დაიჭი ბიჭო მე. მე შენ პოლს გიკეთებ, შენ მე დავწერე მე ვარ თუ შენია. აკ. ეტაჟ მოი, შენ მე ვარ სათული ჩემია. ძმურან. გაიგე. ჩაშენა. და машинас мерцява сада манкана сикудилис сикудилис манкана сада да хочу покажи им что не сеги хер рариба машинас мерц гавиги я хлай игру надо упора. Как ещё? Ну я. Ух. Ага, бичу. Чем мог чем я вас? Есть вас. Чем да, а шине вами. Не знаю, странно. Давай, давай, сакур, это меня не арест. На я куда на картула машина смерти магари машина смерти я выраганец это ещё сервер ошибка пришлось бы её нишая ты что сервер же карчерива гиви феровис сервер нишания негреме ну я его не ходила да нишня ამის შენებია, ეს ხე ისეთი მაგარი სასრულაა. სერვერი იყო კრეატივის რა. ასეთი რაღაც ხაზები არის და თავში შენი ხაზი გაქო და აგერ მაშინა სიმერცია ვარ შენი. მაგარი კილერი ავტო. ოე, ოლე, ოლე, ოლე. აი და ოლე, ოლე. так. სად არის ბიჭო? ანდრეი, ანდრეი, დაიკარგე, გამოხვედი სერვერიდან.
Pushing up. Nanani, nanani. Andre, bro, that's a lot of shady, was it hard? Andre. Oh, спасибо. Twali walk. Twali da. Nak, tank, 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 tank. Ერთი ორი გადმო მოვიდა, რომ გაქანებულ თავზე წავიდე რა. ხო, ერთი ორსაც არ აგდეს. თუ ა, ერთი მაგდა მოკიდო არ აგდეს. და და ლა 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 ლა. ხო და ახლა ნუ გქონდეს იელა. აჰა, 4 ძმურად 4 ბიჭოს 4. Ხაროდეთ 4 4 4 4. რეგონი მოდი გავგიჟი. მეტყვი სიმართლეა 4 4 4 4 4. ხრივა რომ რაღაცა შევდე თამაშები არ მახსოვს. ძალიან გასაკვირი. ბიჭო, დამიდგა შუა ბლოკებში. ბიჭო, საშე მიტავი. ბიჭო, აბა ნახეთ რა, იმენამდე დავამსგავსო მაქსა. აი ასე, აი ასე, აი ასე, აი ასე. ძმურად გაფიცებ ძმობას. ძმობას ფიცავა. ლოლ так так. Золи вок. Золи араква. Ко-ко-ко-ко. А эсме. А, по. Андрей, второй этаж мой, ок. Алло. Алло, да, ты его выбери. Второй этаж мой. Второй этаж мой, понял меня, я тебя обижу, если ты не понял. Ок, ок, тко, ок, баба Ига. А мы сам блок чьек, хо, фу, рабая. Фу, я хочу себя образа бада утхали. Букала. Майте, сам хелам, дечеле дело. Нет, ру, рагаца магдепс, ад мурат. Цмурат, пицца, вас магдепс, да. Так, реде инфо. Там кидило. Агар нахо, короче. Нахо, опа, опа. Это чей инфо. Чей гена цоли, я хотела мне ответить. Ау, цей. Эг, мешини я хлали джуниор кунды, за меня такой хас. Ну, мину аму уйда сафи, нас чем спилепш чай. Азе хар, севей дэнга му уйда. Опа, Андрей, да. Андрей, бру, шин макари хара. Просто ехала мартом в машину сахали, да. А масло и начало. Ай, ура. Покемон, ну покемон.
Pokémon, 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 Pokémon. Пока багабам были бам бам бара бара бене. Вау, чем я не играю, я без этого. А я мне не выхожу. Он ко мне зашел. Я за это за. Она иди Майнкрафт, я же скинь свой шейк сюда. Игра мудажи, я бегу. Сахатал я мудажи еда. О, шем будет, шенки назвали. Ари очень мусули и хоши. Ари очень мусули и хоши. Ари очень мусули и хоши. Шей, знаете, нахал их рам денихан, я медичем трансляция. Так. Трансляция. Мидис. Зашли тут и кая. Магнили трансляции из Гадарибас. Трансляция. Бедоса. Больше геннацуали. Просто амнора. Короче. Еще геннацуали. Да. Все. Да вам короче, да. Там и только бразу по дырамеру. Супер торчик, хвост полагаю, вот мурат. Шенкен национальный. Пум-пум-пин-пин-кари. Чан-ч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 ан. Шатыри бисмудит новый товар. Смотри, хода. И хла. Кстати, чиня мне кого-то на камине. Плюс ар, гаг, бич. Эй, свина, бичу, ингамич. Вау! Блин, ну что валюга? Так, цели невидимости. Все. Я дух, дух, дух. Садари. Опять к море. Так. Хадо, бичево. Так, позробу. Улам, то что забирает вода. Чем я гласили? Райку разбазроба дает рыб. Чёрт, я камера калки жди. Камера, чёрт, я дебили вид. Да, у тебя чем то взгада рыба. У меня такие жига, как я смогу. Мэ. Me far number ngeji coming at the tempo chemo de murebo when you not valeto from here to roba ngeji ngeji armina ne va ha minit kona irat me minda khala yes Вечером, ой, да, давай, дахлый, хлак.
იე, წავიდე, წავიდე, შენგენ ნაცვალე, დავაი ხა როგორც მოყვებით ეცახვები. აი მონე მია, ხომე მონე მო. ერა ქულა ფრიო, საზე ხი. დიდი რამდენი ხანია, ბიჭოს რამო. სახშია ისა. ონი წავიდა, შევიდა გავიდა. ანდრი ბრო, არა. სადღაც ახლა აი აქ არის. ვარტო ეპაზე მაინტერესებს ჩემი სახე. როგორი იქნება, მას კიდე აქვს. სად ჩაიხედა. უჰუ, მურა, რა მაგარი ხარ. მოჩვენებავარნე ალა პატი პატი პაპო ვოტა ჰელპის ფეკ ციპანდა ჩემიო ითა უწოდა მურად კიდე ვარნი ვიდი მგები რა მურა მურად მენ მურად შენ მურად მენ მურად შენ მურად შენ მურად მე ბალა ბუჯი ბადი ბადუმ ბამ ბალა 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 ბუჯი ბადი ბადი ბალა ბუჯი ბადი ბადი ბამ ბიმ ბალენი ვანა მენა ბიმ ბუმ ბუჯი ბადა ბიმ ბუდი ბუმ ბამ ბუჯი ბადა ბადუმ ბამ რავი რავი ხო ბიჭო რაღაცა მინდოდა და დამავიდა რა მინდოდა ნეტა ყველა სკილში იხედე ბაზე ხარ так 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 нету დამიჯერებს ახლა რა უგნები და სამი შენებს ახლა ძმა შეხარ ძმა ძმურა ძმა გამგებიო ჟა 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 რა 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 მასე ეხონა ხარდი ხარ იმის ჩვენი ლაივ სტრიმი ჩვენი ლაივ სტრიმი მიდის 55 წუთი მეტი აბა საათი უნდა იყოს ბიჭოს მე შენგენაც ვარ საათი უნდა ყოფილიყო ან ეპიჩი დუბ А мне кирпичи возьми, бичос. Булыжник мне зазьём. Да, бади, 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 ап, да. И бали, бали, бали. Камень.
ამიანი კირპიჩი. ოე! ალახა კბახა კამემი კირპიჩი დუ. Надо. Какая стройка. Так что нам надо много каменных кирпичей. Ай, куак. На. Масалеби, ай, и где дубу, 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 дубу. И еще. Туб возьму. Туб, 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 туб. Все. Я халачу на лапиньяшку. Лагерь Фред. Ну что, я добрый? Нет. Я такой, как думаешь, я просто ешь мой. Ну, смотри. Сори, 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 сори. Сори. Так. Все. Начнем. Все, да, утро, да? Привет. Арды перед замура. Я кейден. Хорошо. Все. А я кидан. А я кан. Так, так, так. А кид. Надо им бокли. Я сарьерти. Ой, самый. Бокли. Ауи, да? Опа, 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 бичо! Каменные кирпичи и тут, тут, тут. Что ж, мивец, мивец, а, кари.
რა სახლი მაქვს ბიჭოს? აკ, რეჯონს გავაკეთებ. გასავლეთ მე რეჯონ ლისტ. აჩეთელე არ ბიჭე. აკ. ვენდი გავაგერინჯი. დაშ, მე მაგეთობა წაიასე. ვაა ბიჭოს. მილა გავს რაღაც ხო? დავანაშრეკო თიარკა ჩაგვინდა 200 FPS ურანჯეთა დიზაინურ. ვაფშე არ გვინდა ეს რა ბიჭოს რა მე. თქვენ წავაბრაც ბულა. აუ რა თქვი მომიტანეს რა მაჩუკეს. და რა გასვენებს და მა რა მა. არა არა პარკში ჩავდებ. მაგრამ მოვარ ახლა ვე. გავაგზავნე ლაივ სტრიმს. ახლა ლაგავს ესევე, ლაგავს მეკი არ ლაგავ ბიჭო. აპა. ეკპანდ 150 დუ. ძეჯე კლაიმ. არბიტერ. აუ ძეჯე. так. თავიდან ვაკეთებ. я вот вообще не ага регион там мурав арис андом формотито леге клайм арбите так мне это уже делаваде а как ой арбитер вишен андрей ага скинат вот спасибо так реже флаг арбитер репетени а тандарин дандарин шемоза потом. Так, кого мы теперь здесь? И с этим дебилом. Так, так, так. Так, то, вот это окна и шуша. Акерар гуинда. Акерар вакенет шушас. Чего шушас? Лох. ვა ლასტრივი მიდის ნიკო მიდის მიდიოდეს ტოკ შო რა ძმურა რა საკეთე ბიჭო და ნაჩენ და აღენეს უშა. სამდენ თონ მაგ. ოპა, ეს სამი არ ფერს. ამბა ბა ბა. ამბა ბა ბა. აბა მე გეკეთები ჯოია ელა აინიკი აქ ამას სახში აზე ხარ ბიჭო ეს მემბერი მე ყოთ კრაფტი ძამაგარ ზევერია მე როდის გადავდი მაგაზე სტრიმ თამაშობ უკვე სვანიკი არბიტერი თამაშობ სვანიკი აიპი დავდებ რა თამაშობ აიპი დავდებ და იმ ნიქისაც დავდებ თამაშობ მე ნახა ნიყო თამაშო მაგ სერვერზე. უჩინ დავიწყე და უკვე ნუბი აღარ ვარ.
გაიგებიჭე ხოლმე ნები არ ვარ თუ გინდათ ვარტევები და წადი შემდეგს მე დავწერ და გებძოლები მეგობარი მყავს უსნოვაძე იმლე გამაბრაზებს ვეთქვი მაგაზე და ბანს დაგადებ თეთხოვება გაიგებს მურად რა ოპა მე რავიც ძმაო მე რავიც მაგრამ აი აგერ ასასვლელი უნდა მქონდეს აგერ აი ეს აი ეს ძმოა რა საკეთი ბიჭო აი რა ბიჭო ხა გაგიჟა ბიჭო დებილია ბიჭო მაგარი არა აი ამის ზემოთ ნუ არ ახვიდი, გაიგებიო. აიერეთია. მე კამენი გირებიჩი. და ახლა გვე 64 მეკება კიდე. ავედი სახში. შეგებწოლებით ყოლას უმ ყოლას მოკლავო. როცა სახლი გაქ ორი მაგარია ძმა. ნადალინა ირა ირა ახალ ძუთის მეუკვე მზად ვარ. უამბა რამდენია? გაგიჟდება რა 40-ში რა იყო. ეს ჩემს გვირი გადავიდა. ავიღო ჩემი ორი გოგინი. შოთავა ძმაო. იმ მე ვარ შეგვეპარო ძმაო სახლებში. აი კარგები. და მაგარი მომი მე მე ნუ აშიგობა ხლებში და აი კარგები. და ვიბეჯი მე. აგერ არ გამაგინო და არ დაახენდებიან. აა და და და. არ ხმარო დაშეჯო. აი просто дебилия сначала это бабочка бабочка птица мурат а мед блокс мне вак ორად მურად მე წავედ ქომოდა ოხ რა დამასია ულამაზო ილევანია სკორებელია так так ეს არის აბა ხუშენი Наполеон. Всё. Всё. Оле ещё надо заменить. Оле ещё надо нам заменить. Иди же Мурат, мы ещё не тебя смогла, это бета. Ау. ესეთი ბულკია თუ აღენიანე და ნაკლია და მი ორტო ვეი მოვიდა ინტროპოსტა ეს შევეძა თამაში რა ოდა
მოკალედ რა არა ბენტ რა ქვიმას ისე რა მაქვს რა ქვიმ ვინ ხანია მაგაზე თამაშო play white ჩახარ მახსოვს play აკზე უცხრავდი ხო მან თამაშობდი ხო და აი მონი მქონა ხო და ამ ერთი ისე დახლა რა ჩემი გუბარი ხო და აზი ხარ ყოფი დანგრეული მინგრეული ქონდა დანგრე მინგრეული ყო პლუს პლუს ვაფშე გავგი დაიმონდი მქონდა შიგნი ძალიან მაგარი წერა ქვი და აღარ იყო და იძახის ნუ ვიღაცა ნიკის გარეშე მოთამაშე მოვიდაო და დაანტრო მე რეჯიდან წამშალა და მოკლედ ბრაზოვდი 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 სახლი მქონდა აშენება ძაღლი მომიკლა როგორც ვიცი ბრაზოვდი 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 მეტი აღარ გამომივა. ერთსაც გავაკეთე რა. აჰა, შენ ზმობაში გავაკეთე ერთიც. უო. მაი. ნე, ნე, ნე. აგე ჩემი სახლი. ბიჭო ძმურა რა кай ბიჭო ხარ ბიჭო. აი ეს ბუთი კონდა ვეთქა თავში ახლა. აჰ, ვახ, ბიხ, ვახ, უნდა ვეთქა თავში. აბა, აბა, იბა, აბა, აბა. ნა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 ნ
ნანაი. რომელი გიჟი გააკეთებს ამას? მე. მე და მაგარი დებილი ვარ, ხო იცით? მე რატო უნდა თქვა? დავედი. Да. Всё, сосед, пока. Да. Мы теперь соседи. Хо-хо. Нахера. Куда вот? Как бы зашли ли адамец? ობა. ყველაში კი არ მედება ახლა. პოპლივა. ძმურად რევს მიგედებ. გულს მიგდებო. უფრო კაინა მოიგონა. აი, აგი ეცნა მოვანგრიო. აი, ასე. ო, შენგენა თვალე. მე теперь соседи. Не знаю. Рома сидит посуда пос. Агерари. Агерари. Всё. Лаб. Лаб. Фокус. Не-не-не. Надо сосед. Я тут пойду. Возьму дерево. Дерево, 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 дерево. Дерево. А ну хе, пикуста. Хороцули авике мне, мне скиде, да. Мне скиде, что да, хотовле.
ну თქვენ რა რუსული ზეგმა არის და როგორ უნდა გაიგოთ რა ვამბობთ. მაგრამ რამეს მოწერ ჩატში ხო ხდებით, რომ თქვენ გეუბნებით რა ვამბობთ. მიხდი ხო მურაჩი, შენ კაცი ხარ, რომ მიხდი ესე. ჯორები გადე. მაგარი გადავ. მაგრა გადავ ხო იცით. ხე მოვიტანი აქ მთავდა ხო და აი ახლა უკვე აღარ გადავს, აი ახლა უკვე სერვერი ვახ, აი ახლა უკვე გადავს. აი აქ გადავს, აი აქ გადავს, აკერასე. აკერასე. აკერა ნა მოვიღოთ, ჩავწერ სამკუთხედს. აჰა, შეგერაც ხოლეს და მოხსნათ ოდენა. ეს ასე მეკითხა. აა სახი დაუმხრე გამოიჩიე ამას აკარებ ამას შეიძლება ატუ ბლოკს ამალდომა მე გონახჭი აქვს საჩუქერთან აღრობა მაჩუკა თებილი წაიშალა Tanishana, Tanishana, da la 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 la. Mai zaman ce șau a fi, da. Cam crați. Crați. აღარ არის ერთიც მაინც, ერთი მაინც არა. უის, კი. აჰა, არის. ერთი გამომაგია მე. ოფსიდიანი მინდა. ალ მინდა, ჭინი მინდა. სპასიბ დმურად. მე შენგენა ცხოვრება სასიედ. სასიედ. დაუკითხავ ჟგალე, დაუკითხავ, დაუკითხავ ჟგალე შევიღებ რამე ბლა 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 ვეთერა დაჩა. მე ვიხარეთ რა დაჩა ჩანდა მოასრო. და მიუსრო, ოჰო. კალ ქრეზი. რა ქინოს ქრეზი. так, кал ქრეზი. Эй, раздача, это или что? Это ПВП или раздача, блин? Вот, блин. Аура, ПВП, вот, ура, рагац, рагац. Спасибо, отговорки. Ай, гревиза. Апа, молотку, эй. Сэдхон, сэдхон. Мэдхон. ზამთრივა ვიღებ ჩავდივარ. აი სადაც დიგლობა ატომჩი. დიგლობა. ერა ოფისია. ხმერა. спасибо, спасибо. Хан супечва. Это лазу. А ты что отер? Ит стартер. ня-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 
რატომ გაცარ მოშავს ვარ ფენ ჩარჟებ დავიდე ვარ ჩანდ ვარ ვარ ოკი არ სპაუნ აუნზე არის მაინც ადმე მორე რამ რაღაც არ მოშავს აი ერა ხსნი ვაუ როლინგია ხო ადამიანები ვიღაცა ავტომატიკი და და ყალა და დანენ ჯანანანან დანენ დანენ აქ მობები რამე მინდა საჭმელი სადაც ყავ დიპატაც ეს პაუნდი გასაჭირო. აბა მე და პაუნდი. ვასკელეტონებს პაუნდება. ვასკელეტონებს პაუნდება და. მაგრამ მას პაუნდება რაღაც ფაკას. კი ეს პაუნდება. ერთი. პაპაპაპაპა. შეი აკ ან დროზე და სპონდება, იაკარ და სპონდება. იქ ჩემ საჭმელს თავი დაანებერა. ა შემიჭამ იყო ასეთი გაღა, ასეთი. დღეს კიდე იმას წე Wine World-ზე ვითამაშე და დავსტრიმა. მაგარ ისევერია სერვერი მოდებით. დავსტრიმა, რა პრობლემა, დღეს დავსტრიმა, დავსტრიმა. ой. ცოტა ხანში შემოგიერთებით, ახლა მალე მოვალ. შორიან რაღაც დამოვაზონა. რუსეთია და ქართლოცია და დომინიკე იმერ თამაშობდა ქართული საიტო კლუბი არ აქვს შეჭეშენიანდი საიტო ვასეკი აქ შემოგიერთე თამაში მე მომატყობ ზე ქურეჟი და რას უნდა იჯი თამოცდა ბრონინო მქონდა რომ აღარი ხარ ე ესე რომ არ მეკენი ახო ეს ნუ ლოლ რომ აღარ დაhopi ვარ
რადი ხო წავიდეს თემაზე ვარკშოპზე ხო და გავყიდეთ ეს ტოპი. რო ძინა გავყიდო. ნახეთ რამდენად ყიდი. 7 რა ქვია. $750 გავყიდე. და რამდენი მექნება ხო? შეხედა სკინი. ზლევანეინი რა ქვია? ზლევანე ვიხიჟ მაინც მაინც შეხედე. ავტომატები სადაბიტო. ვაჟა ლაბაჩი спасибо მე გეკასავები და არ ამეხებს არ მეხებს ხაზი ყიდება ავტომატები პაროჟენი აგერ აკა აკისატარი აგერ აბავინ შემებრძოლება ახლა პვპ-ში. ნუბი ვარ, მაგრამ ავტომატი მაქვს, ეგი მაგარი. მაგარი ვარ, რამდენი მაქვს? ამიჯა? აიდა ნა. აიდა. არა, არა. კაი, მოდი დავამ და გამშვიდობებით მე გადაღებაზე ძალიან ბევრი ხანი გადაიღო კოლაჟებით. იყავთ ჩვენ თქვენ და კომენტარეთ. და კომენტარეთ და ლაიქეთ და ლაიქეთ თუ იყავთ ჩემს subscribe-ი რომ არ გამოტოვოთ ვიდეოები და ნახვამდის. მაგრამ ეს ყვასტრები YMO-ზე არ გამოტოვოთ.